მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. იქნებით თუ არა ერთად. ნახოთ აბა. იქნებით თუ არა ერთად. რა პასუხი ექნება ოშო ძენ ტაროს თქვენთვის? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც შეეხება აი ეს ინფორმაცია, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. იგი ტარო გაიშლება ოშო ძენ ტაროს ორაკული, უფრო სწორად ეს არის ორაკული, გაიშლება სქემის მიხედვით. შვიდ პოზიციად. შვიდი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა. ესე იგი ძირითადი თემა, იქნებით თუ არა ერთად. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ახლა? მეორე შეკითხვა. რაზე დგას ეს ურთიერთობა? მესამე შეკითხვა. რა იმალება ამ ურთიერთობაში? მეოთხე შეკითხვა. რა გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან? მეხუთე შეკითხვა. რა გაშორებთ ამ პიროვნებასთან? მეექვსე შეკითხვა. პროცურად. მეექვსე პოზიცია რჩევა ტაროსგან და მე7 გაფრთხილება. რას გაფრთხილებთ? ოშო ძენ ტარო. როგორც ხედავთ, თქვენს წინაშეა ეს სქემა და აი აქ, აი ამ სქემაში, აი ამ განლაგებაში იმალება ის პროგნოზი, ის ინფორმაცია, რაც თქვენ უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება. თქვენ თვითონ. ეს არ არის პერსონალური გაშლა, რომ უშუალოდ თქვენ ეხლა ვინც მიყურებთ, რომ ეს თქვენზე რეზონირდეს. ეს არის საჯარო გესმით? ტაროს არხი გამოწერილი აქვს უკვე 5000 ადამიანზე მეტს. 5150 ადამიანია გამომწერი. ახლა წარმოიდგინეთ, ეს ინფორმაცია ყველაზე უბრალოდ შეუძლებელია, რომ რეზონირდეს. ამიტომ თქვენ თვითონ დააკვირდით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. მას დავიწყოთ. პირველი. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ახლა? აბა ვნახოთ. შეიძლება თქვენ ახლა ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია და დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ახლა? თქვენი ურთიერთობა ახლა. ურთიერთობა, რომელშიც თქვენ იმყოფებით, ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ გრძნობთ, რომ ეს არ არის თქვენი, ეს არ არის თქვენი მომავალი, თუმცა ამ ეტაპზე ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ მაინც მარტო ხართ. გაგვთ იმედი, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ აბა. მეორე. რა ზედგას ეს ურთიერთობა? გართობა. გართობა, ეს არის დროებითი. დროებითი ურთიერთობა, თუმცა ბედნიერი. თქვენი მხრიდან იმედიანი. ნახოთ აბა, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება? ახლა უკვე მე თვითონ დავუსვავ შეკითხვას. აი აქ ამასთან დაკავშირებით. რას ფიქრობს თქვენი პიროვნება? პიროვნება, რომელიც უფრო ფიზიკურ, როგორ გითხრათ, ფიზიკურ ხორციელ სურვილს იკმაყოფილებს ამ ურთიერთობაში. ეს არ მოიაზრება,
ეს არ მოიაზრება როგორც აი ოჯახის შექმნის პერსპექტივა ან რაღაც ესეთი. ეს უფრო არის ქალის ქალური და მამაკაცური ენერგიების შერწყმა. უფრო მიწიერი ენერგიები დომინირებს ამ ურთიერთობაში. მესამე, რა იმალება ამ ურთიერთობაში? რა იმალება? იმალება რაღაც კარმული, ეს არის გაფრთხილება. ეს არის კარმული ურთიერთობა, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ, იცით, რისთვის გამზადებთ. რაღაცა მნიშვნელოვანი გარდამავალი პერიოდისთვის გამზადებთ. და ეს პერიოდი აუცილებლად უნდა დადგეს თქვენს ცხოვრებაში. აუცილებლად ეს იქნება, ეს ურთიერთობა იქნება რაღაცა სამყაროს მიერი გამოცდა, რაღაცა გაკვეთილი, რაღაცას ისწავლით თქვენ ამ ურთიერთობიდან. გესმით? ცოტა არ იყოს მტკივნეული, როგორც ხედავთ, არკანი არის ცოტა ისეთი ნეგატიური. ეს ხოდ აქედან გამომდინარე, რაღაცა მთავრდება და აქვე დაიწყება რაღაც ახალი პერიოდი. ახალი თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი განახლებების. განახლებების. ვნახოთ ახლა აი ამ ახალ პერიოდს რა მოყვება. ეს იყო მერამდენე მესამე, ხო? ახლა ვნახოთ მეოთხე. რა გაკავშირებთ? რა გაკავშირებთ? ურთიერთო ტოლვა, სიყვარული, ენერგიები. ესეთ რა არის? ჩვენს საქციელს, ჩვენს ნაბიჯებს ახალგაზრდულ ასაკში განაპირობებს ჰორმონალური აი ეს აქტივობა. თქვენ სწორედ აი ამ ასაკში იმყოფებით, როცა თქვენი ყოველი ნაბიჯი არის მართული ჰორმონებით. ახალგაზრდული ჰორმონებით. არ გაგიკვირდეთ, რასაც ვამბობ. იმიტომ რომ ეს პაწაწინა ეშმაკუნები არიან სწორედ ჩვენი აი იმ შეცდომების თავი დამნაშავეები, რომელსაც ჩვენ ჩავდივართ ახალგაზრდულ ასაკში. წინ დაუხედავად, თორე ხა მე კი აღარ შემეშლება. და ასაკოვან ადამიანს უფრო მეტი გამოცდილება აქვს და შეყვარებულობის ასაკში უფრო რო იტყვიან, აი მოკლე ხედვა აქვს ადამიანს შეყვარებულობის ასაკში. რატომ? იმიტომ რომ მისი სხეულებრივი სურვილები ბევრად უფრო აღემატება გონებრივ სურვილებს. გონებიდან მოდის კი როგორ არა ის რაღაცა კარნახი რაღაც, მაგრამ აი ეს მაინც ხორციელი, ეს სურვილი მაინც წინა პლანზე მოდის. ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია ეს იცით რა არის, აი ერთმანეთის საწინააღმდეგოდ მუშაობენ ძალიან ხშირ შემთხვევაში გონება და სხეულებრივი სურვილები. ძალიან ხშირად, განსაკუთრებით როცა ინტელექტუალურად განვითარებული ადამიანია და როცა სულიერების მაღალ დონეზე იმყოფება. მას გონება კარნახობს ერთს, მაგრამ სხეული მეორეს. აი აქ უკვე ურთიერთ გამომრიცხავი უკვე ადამიანი აღარ იცის უკვე გაცმა, რომ გოგომ როგორ მოიქცეს, რა გააკეთოს. და ძალიან კარგად გამარჯვებული გამოდის სწორედ ის ადამიანი აი ასეთ ურთიერთობაში, როცა უარს ამბობს დემონურ სურვილებზე, ანუ დემონურს რას ვიძახიმე. გადაჭარბებული, ზომიერების ფარგლებში ყველაფერი კარგია. ზომიერების ფარგლებში, სიყვარული, ზომიერების ფარგლებში ალკოჰოლის მიღება, ზომიერების ფარგლებში გართობა, რატომაც არა. მაგრამ საკმარისია უკვე, რომ ადამიანმა იგრძნოს აი ეს, რომ აი ზედმეტს აკეთებს, ხო, ზედმეტს. და ამას კარნახობს უკვე თავისი ინტელექტი. და აი სწორედ აი ამ ინტელექტის განვითარებაზე უნდა იმუშავოთ, რომ გონებამ მართოს თქვენი ყოველი ნაბიჯი. ესე იგი, სად გავჩერდით? რა გაკავშირებთ? ხო, რა გაკავშირებთ? ენერგიები. ენერგიები, ფიზიკური ენერგიები. დიდი ენერგიები. მეხუთე, რა გაშორებთ? აბა ვნახოთ, რა არის ახლა ამ ურთიერთობაში, აი რაღაცა დაბრყოლება, რაღაცა პრობლემა, რამაც შეიძლება დაგაშოროთ მაგალითად. მაგით აი იცით რა არის, ყოველთვის არის რაღაცა წყალქვეშა დინებები. გვიყვარს ადამიანი, მაგრამ თან უგრძნობთ მის ნაკლოვანებას, მის ნაკრებს, მაგრამ გვიყვარს. აი ძალიან გვიყვარს, ძალიან. იმდენად გვიყვარს, რომ თვალს ხუჭავთ მის ნაკლებსე, ხო? ამიტომ ნახოთ, რა შეიძლება იყოს ის ნაკლი ან
ვინ შეიძლება იყოს დაუშვათ ის მესამე პირი, რაც დაუშვათ გაშორებთ და რაც საფრთხეს უქმნის აი ამ ურთიერთობას, ნახოთ აბა. აქ მართლაც არის, ნახეთ, აქ მართლაც არის ესეთი დიპლომატიური მიდგომა ამ ურთიერთობაში, შეიძლება პარტნიორის მხრიდან, რომელსაც აქვს ნიღაბი ძალიან მშვენივრად მორგებული, გიცინით, გიღიმით, გისი გაწყვარულებად, მაგრამ მის ზურგს უკან, ამ ნიღბის უკან აქვს რაღაც ძალიან ისეთი ცუდი ზრახვები, ხო? არაწმინდა, არასუფთა ზრახვები. ვნახოთ აბა, მე ექვსე რჩევა ტაროსგან, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო, ჩემო კარგო? აქ მოვიშველებ კიდევ ერთ არკანს, რომ უფრო სრული ინფორმაცია მოგცეთ. რას გირჩევთ ტარო? აი თქვენი აზრები იმდენად არის გადატვირთული, ნეგატიური რაღაც, აი საერთოდ საღი აზრი ვერ შემოდის თქვენთან, გესმით? საღი აზრის ადგილი აღარ არის, იმდენად გადატვირთულია თქვენი და გადაჭედილია თქვენი აზროვნება, თქვენი გონება, რაღაც აი ამ თქვენი აზრების ტყვეობაში ხართ. აი თქვენი აზრების ტყვეობაში ხართ. ეს ერთგვარად სტრესულიც არის თქვენთვის. ადამიანმა საწინააღმდეგო რო გითხრათ, ეს არის თქვენთვის სტრესი. თქვენ მთლიანად ჩაფსული ხართ ამ ურთიერთობაში. თქვენ არ გინდათ არავისი მოსმენა, არავისი გაგონება. მეშვიდე, გაფრთხილება. რას გაფრთხილებთ? ოშოძენ ტარო, აი. ოშოძენ ტარო, თქვენ გაფრთხილებთ, რომ თქვენ ხართ მონა ამ ურთიერთობის. თქვენ ხართ მონა ამ ურთიერთობაში იმ პარტნიორის, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. ეს პარტნიორი ახდენს თქვენს მანიპულაციას, თქვენ გაძლევთ მიმართულებას საითაც უნდა იქით და აგრეთვე მართავს თქვენს გრძნობებს მთლიანად. მთლიანად თქვენ ხართ მართული მის მიერ. გესმით? მის მიერ. და ამით მას სხვათაშორის ძალიან მოაქვს თავი, რომ მან შეძლო თქვენი დამორჩილება. მე მაინტერესებს ახლა თქვენ აქ მოეგებით გონს, აბა ვნახოთ. აი აქ ჩანს, ესე იგი, აი ეს პერსპექტივა, ესე იგი ამ ურთიერთობის პერსპექტივა ჩანს. ფაქტიურად ჩამორღვეულია ეს ურთიერთობა, რომელიც არის პერსპექტივაში. ეს როდის მოხდება, რანაირად მოხდება, ეს უკვე თქვენიცით. და ყველაფერი ხდება ისე, როგორც არის დაწერილი და რაც უნდა მოხდეს. ასე რომ ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობას არ გააჩნია პერსპექტივა და ვნახოთ აი ამის მერე, როცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი რა იქნება ეს სიახლე, როგორი იქნება ეს სიახლე, ვნახოთ აბა. როგორი იქნება ეს სიახლე? აი აქვე ჩანს, ნახეთ, აი რღვევა ურთიერთობის და ორპირა ადამიანთან ურთიერთობა და აი ეს იშლება. გესმით? აი ეს წდება თქვენ ცხოვრებაში და აბა ვნახოთ, ესე იგი ამის მერე რა იწყება ის ახალი. რა იწყება ის ახალი? თქვენ აცნობიერებთ, აი ნახეთ, თქვენ აცნობიერებთ ამ თქვენს მდგომარეობას ყველაფერს აბსოლუტურად. აცნობიერებთ და თქვენ იწყებთ აი გაცნობიერებულად თქვენ ცხოვრებას, აი როგორ დაგინახათ თქვენ ეხლა. ეხლა უკვე თქვენ ხართ აი ამ მდგომარეობაში. შეიძლება ეს ყველაფერი უკვე მოხდა, იცით, და თქვენ უკვე ხართ აი ამ მდგომარეობაში, როცა აცნობიერებთ ამ ყველაფერს. მარტო ხართ. მარტო ხართ ლოტოსის ფოთოლზე. და ბედნიერების მოლოდინში და იქნება კიდევაც ეს ბედნიერება. აი სულ ახლო მომავალში თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას? თქვენს პირად ცხოვრებას ხედავს აი ასეთნაირად, ესეთ რა არის, რა არის აი ამ ურთიერთობიდან იმდენად ხართ თქვენ გულმოკლული და იმდენად სტრესირებული, რომ აი ამ სტრესის მერე თქვენ გრძნობთ რაღაცა დიდ თავისუფლებას, დიდ აღმავლობას. და სხვათაშორის ინტუიციითაც გრძნობთ, რომ თქვენკენ მოდის რაღაცა სიახლეების პერიოდი, კარგი სიახლეების პერიოდი, კარგი,
კარგი ბედნიერი სიახლების პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ცოტა ხანს იქნებით რაღაცა წარსულთან, წარსულის მტკივნეულ ფიქრებთან, მაგრამ აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ ამ წარსულის ფიქრებიდან, აუცილებლად უნდა გაუშვათ წარსულში ეს თქვენი ფიქრები, ვინაიდან თქვენ გელოდებათ შამპანურის ბოკალი, შამპანურით სავსე და ეს შამპანური აუცილებლად უნდა შესვათ. ეს არის ბედნიერების სასმისი, რომელიც თქვენ უნდა თქვენია, მოკლედ თქვენ გეკუთვნით ეს. თქვენ გეკუთვნით აი ეს ბედნიერება, რომელიც გელოდებათ თქვენ მას მერე, როცა თქვენ გაუშვებთ აი ამ წარსულს და აი ამ ტკივილიან წარსულს წარსულში და აღარ იფიქროთ მასზე. შევთანხმდით? აი ასე მოიქეცით. აი ეს იყო ერთადერთი ვარიანტი. და სავსებით შესაძლებელია, რომ ვიც ახლა მიყურებს, შეიძლება მას ეკუთვნოდეს ეს ვიდეო, აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ოშოძენ დარო ასეთ თემაზე. იქნებით თუ არა ერთად? იქნებით თუ არა ერთად? სამწუხაროდ აქ ამოვიდა ურთიერთობა, რომელსაც პერსპექტივა არ აქვს, მაგრამ ამითი არ მთავრდება თქვენი ცხოვრება, რა თქმა უნდა. თავარია იყოთ ჯანმრთელად და მომავლის იმედით. მთავრდება, მაგრამ ამის მერე კიდევ უკეთესი იწყება. უფრო ჭკვიანური ნაბიჯებით. მგესმით, უფრო ჭკვიანური ნაბიჯებით, ვინაიდან თქვენ უკვე მიღებული გაქვთ აი ეს სამყაროს გაკვეთილი და იმედია, რომ აი ამ გაკვეთილიდან, აი ამ ტკივნეული გაკვეთილიდან თქვენ რაღაცას გამოიტანთ სათქვენოთ. გესმით, რაღაცა სათქვენოდ გამოიტანთ სასარგებლოს. რამდენადაც ჩვენ ყოველი განსაცდელიდან გააჩნია ხა განსაცდელსაც. მთავარია ახლობლები და საყვარელი ადამიანები კარგად გვიმყოფოს ღმერთმა. დანარჩენი რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. ყველა განსაცდელიდან უნდა ვეცადოთ, რომ გამოვიტანოთ რაღაც საჩვენოდ სასარგებლო. და ეს არის აი ის წამალი, ასე ვთქვათ, სულიერი წამალი, რომელიც ჩვენ სულიერად გვზრდის და გვაძლიერებს. ასე რომ თქვენ აი ამ ურთიერთობიდან უნდა გამოიტანოთ სათქვენოთ რაღაცა გაკვეთილი და ის უნდა გამოიყენოთ და სულ უნდა გახსოვდეთ. სულ. კარგით, შემოკარგებო. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ასეთ თემაზე. იქნებით თუ არა ერთად? მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული, წარმატება, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ბიზნესში და ავიცი ყველაფერში. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა და ვისაც მოგესურვებათ, ესე იგი პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. მიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, აი ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. Facebook-ის გვერდით წერია, იქ შეხვალთ დამიმატებთ, ან Messenger-ში მოხდება აი ეს ვიდეო ჩართვა და წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე გავშლით ტაროს კარტს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, ტაროს არხისთვის და რა ვიცი, დიდი მადლობა მინდა გითხრათ ურთიერთ თანამშრომლობისთვის ტაროსთან ერთად, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.